ისეთი უღმერთოებიც არიან კანა. რამდენი მოგითვალ? ეგ ხომ მოჩვენება? მოჩვენება კი არა, ნამდვილი. მართალი არის მოჩვენება. მაშ, დავიჯერო, ის ქურდი კი არ მოკვდება? მოკვდება. მაშ, რაღა გინდა შეკაი კაცო? ხომ ახლა იმას სხვა გაზდარც ვაქვს? ეგ შეიძლება, მაგრამ ფტარს მაინც არ გავაძარცვინე. ცოდოა. მოჩვენება. მე და შენც მოჩვენებანი ვართ მხოლოდ და ძალიან უკავაზვიადებთ თავს. მოჩვენებანი. შენ იქნებ მოჩვენება იყო, მაგრამ მე არა ვარ მოჩვენება. მე ჩემი ბინა ვიცი საცა. სვამ, ჭამ, ძინავს, ვიღვიძებ, დავდივარ, მოდივარ, რის მოჩვენება და გადაჩვენება? ხვალ სხვა დაიჭერ შენს ადგილს და შენს ბინას. ჩემ სახლს ცეცხლი მოხკიდებოდა. ხალხი დამდგარიყო და სეირს უცხეროდა. ერთი რა არის, ერთ კაცს არ ეს უღმერთა ან წყალი დაესხა, ან ერთი ხე მეორესაგან მოეშორები. სეირს უცხეროდა. მხოლოდ ის ტურფასული არ იყო უკვე. მაგრამ ხალხი ვერ ეხილავდა იმას, თორემ განაიმის დანახვაზე თვითონ კი არ გაანძრევდა ხალხს. მარტო კაის ცდილობდა ცეცხლის ჩაქრობას. ცეცხლი გუზგუზებდა გათამამებული, გაბრაზებული, განწარებული. თქოს იმის პატრონს დიდი რამ დანაშაული ჰქონდა ცეცხლთან. თითქოს და ჩემი დიდი ნაწყვანება მოხკონებოდა. იმას როდი ფიქრობდა საცოდავი, რომისის მოჩვენება იყო და სხვა არა. ენთო მანამ მასალა იყო. გაუთავდებოდა მალე ისიც და ჩაქრებოდა. აღარსად ცეცხლი, აღარსად მისი ალი და კვამლი. დარჩა მისი დიდებისა მხოლოდ შავი ნახში, ფერფლი და ნაცარი. იახ, ცეცხლის მოჩვენება იყო. მხოლოდ ის ტურფასული. სიური არსება არ არის მოჩვენება. ის მუდამ უცვლელი, მუდამ ლამაზი. გრძნობა ცხოველი მადლისა და სათნოების მთესვი. ამის ყდიაში ჩაფლული გამტკნარებული სახითა მოშანს ქისტების მიდამო სალის კლდეების ტახვითა. ვიხარ რა სულიერი ხარ? სიარები ამ დროს. ვინ გინდა, მონადირე ვარ. კაც შენ ვერ ხედავ სანდოს. რაობით სანდო არა ვარ, სიტყვას რა დამბობ ცდარეს. ვითომ რომ დავხედიალობ შენებ რამ კლდიანს მხარესა, მეც მონადირე გახლავა, დღეს კი ვეხეტე უბრალოდ. წერსია მონადირის, ხომ მაინც დარჩი უვა. ესე ძვალია ძმობილო, ძლივს გადავათრევ ფეხებს. სულ დავიარე ჭიუხი, არავსტოვებდი ხევებსა. ზეც ჩავინისლი ჩამოწვა ნიავი მოსცა ძლიერი. ხევები ჩემო მღუმოდა როგორაც მგელი მშიერი.
Солсин гзас вегар варчевдик, стезе гадвар нас вламобди. Хама два. Гези ярвиц я мецлиерам свалу. Машка варчевац мобилу рада харшорит мгомаре. Эгре дац хтеба вер махклавнуши вину хармус кломаре. Шенц гамарчевац мобилу хоцо надири мхтомаре. Ай надири, раши ве, хлав гави хоторада. Чички сарми да мемеди гави нацилот сарада. Раквиан сахали митхар, хевсули чан харьерит. Ну, вам квят змисау, гад мухозили чиелит. Чен и сахали смастали, чем их он гитхар мартлад. Чоколам квят змобилу алхаста из города. Армогух тебе эртурчи ситхо вивунотам старада. Сахалия к джарега смидга. Кавида цихе карада. Амагам чем тан цамуди, мегагиз гоби тавада. Тукарга тарда гихтоби, арс да гихтоби авада. Сацар вихнав змобилу, и кумко ес садаурия. Хели могич рав джихвистис, пехебит чатка улия. Кестумро уарсар гетуи. Гишвели джихвисти дваса. Цилски армак тховит соде, тавсар вакатре памас. Кагмашчан скисти сопели. Арцивис удесавита. Само арис сацкерлад. Диацис удесавита. Ашхаду алла илляха илляллах. Ашхаду алла илляха илляллах. Ашхаду анна Мухаммаду расулуллах. Ашхаду анна Мухаммаду расулуллах. Хайя аля салат. Хайя аля салат. Хайя аля аль-фалах. Хайя аля аль-фалах. Аллаху акбар. Аллаху акбар. Ай, аж чеми уджахи, чеми цифе да сахлия. Овзан диогут смадзмастер, натли мамастер, натли. Яцу, стумар могваре, камой хере каршие. Ай, стумар мире, хтис калуба, чонзеда. Рогор дахте ви дьяца, эхлах кидия, шензеда. Стумару мохвад, шуидоби. Шендац мшуидоба, гацоцхлос, тавис кмрита да цилоби. Кистебо, чвени мосис хле, шемогве бара малвита. Шчансаро чопола верицнус, ару нахия твалита, як чвени амам к тебе, чвени мрбевели цалита, кау мацари мутам жамс, чвени сис хлита цвалита. Дрес чванс хелтарис, вецадот, вакемот кемом цария, Магат моклуриам запхоз куавсу патроном гударія. Кайгос чвен ма душман мац аргвапсу чишо гварія. Цвири даму давати моцу я дауса цмария. Туара тіац давт мот чвені хмалі да парія. Кістебо, чвені мосі склеші могве бара малвіта. Як чвені амонг дебелі, чвені мрбевелі цаліта. Каумац хариму там жамс чвени сисхли та цварита. Кистебо, чвени мосисхли шемогве бара малвита. Як чвени амам кдебели, чвени мрбевели цалита. Магат моклулиам запхус квавсу патроном кударя. Дрес чвенс хелтари свеца дот вагем от гемом цария. Сауфло чвенс цесса тавслав срадмас хамт кокита. Чвенсу жилсав писав сискус давгори гананевт брикулск севаса. Гананевт тумсад зманихарц чемис кацобис келваса. Рассамбов, штеро, рассамбов.
რადარმა დიხარცნებასა მოსისხლეს თუმრის გულისთვის ძუძუს ვინ მოშჭრის დედასა შენ და შენ სტუმარს ორივეს ერთად გადგისრით ბექითან თემს რაც სადიან მას იზამს თავის თემობის წესითა მთელი ქისტეთის ამომგდე სტუმრად რა დაგყავს სახშია ზვიადაურის სახელი ბავშმაც კი იცის მთაშია ეს იყო მუდამ ჭკვათხელო ჩვენი გაჟრეტის წდაშია გლურად რო გვეტევებოდა რო გვიჩდებოდა გზაშია ჯოკოლა ცოტა შეფიქრდა ის სინანული წეს თითქოს ნატყორცი ის არის ზედ გულის კოზზე დაესო თვითამან მოკლა შენი ძმა არღიანებში თოფითა ჩვენ ვიცნობთ მაგის სახესა